σπαντελεύω, το λησπαντελεύω, τέτρα στρώμνα παρεντεύει. Χωέλγαν του τσέρτεπι, τσέρς θέλεις κουλέψε, άσε μαλέρα τον νέπι. როდესაც დგება ახალი წელი, ყველა ოჯახი ერთად აღნიშნავს ამ დღესასწაულს. ძალიან დიდი ხანია დასვენებას გეგონოდა. იცი რა ვიფიქრე ხوار დაგვეხმარებოდი. თანაჩემი კარგი აღზრდის მეთოდები ბავშვებს ხوار დაიტოვებდი. მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა ცელკი ბავშვები ბაბუასთან მარტო რჩებიან? დანიკას ახალი წესებით მოუწევთ თამაში. ამ სახში ჩემი წესებით იცხოვრებთ. შტერა! მაგრამ რისთვის არის წესები, თუ მათ არ დაარღვევ? შეშეთვის მე ჩემთვის. ლეო ანთაძე. ალბათ მიცანით. გიორგი ყიფშიძე. კარგი. დუტას ხირტლაძე. რუსკა მაყაშვილი. Naniko Khazaradze, Nika Grigolia, Zuka Darjania, Nita Lomidze, Tselki Baushvebi, Operatsia Akhali Tseli. Dekemberši, Kinoteatrebši. Tsugabanera. Au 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 au.